მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროსარხის სტუმრებო, ტაროსარხის გამომწერებო. თქვენი ვყოფები ტაროსარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა, ასეთ თემაზე. თბილი, მაგრამ კონფლიქტური ურთიერთობა. რას ფიქრობს სინამდვილეში, გულში? რაც უნდა იცოდეთ, რას აპირებს? აბა ვნახოთ. რაც უნდა იცოდეთ, რას აპირებს თქვენთან მიმართებაში, თქვენთან ურთიერთობაში, რას აპირებს? თბილი, მაგრამ კონფლიქტური ურთიერთობა. აბა ვნახოთ, რა ხდება. როგორ ხედავს ტარო ამ ურთიერთობას? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. როგორ ხედავს თქვენს ეხლანდელ ურთიერთობას? აბა ვნახოთ. საუბარია პირად ურთიერთობაზე. ოხ, ამოვარდა კარტი. ნახეთ, როგორ ხედავს, კარგად ჩანს. სანთელს ავანთებ. ავანთებს სანთელს და უფრო კარგად გამოჩნდება. ესე იგი, ჩვენ ვსაუბრობთ ასეთ თემაზე. მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა ასეთ თემაზე. თბილი ურთიერთობა, მაგრამ კონფლიქტური. მისი ფიქრები გვაინტერესებს ჩვენ, მისი აზრები, მისი ინტერესი თქვენს მიმართ. ნახეთ, თქვენი ურთიერთობა მართლაც ჩანს აი ესეთი თბილი ურთიერთობა, რომანტიული. კი ბატონო, ყველაფერი კარგია, გადასარევია, მაგრამ რატომ არის კონფლიქტური? აი ხანდახან რა ხდება ხანდახან? აბა ვნახოთ. რა ხდება ხანდახან? ნუ აი გამოჩნდა სერიოზული პიროვნება, პასუხისგებლიანი პიროვნება, საზოგადოებაში კარგად გამოსული, კომპეტენტური, ჭკვიანი, დაოჯახებული, ხშირ შემთხვევაში დაოჯახებული, ან პიროვნება, რომელიც იყო ქორწინებაში. დაოჯახებული მამაკაცი ან პიროვნება, რომელიც უკვე ნამყოფია ქორწინებაში. ვნახოთ ახლა ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ. ეხლა ვნახოთ, ეხლა რა გრძნობები აქვს თქვენს მიმართ. ნახეთ რა ამოვიდა. მოუსვენარი სიყვარული, მოუსვენარი დაულაგებელი რაღაც ეჭვები ამ ურთიერთობაში, რომ ნამდვილად ვუყვარვარ თუ არა, ნამდვილად უნდა თუ არა ჩემთან, ნამდვილად ერთად ვიქნებით თუ არა. ხშირ შემთხვევაში მოწყენილობას აქვს ადგილი და დარც ამ ურთიერთობაში. თუმცა არის პერიოდები, როცა აი რაღაც ისე ამოფეთქავს ხოლმე თქვენს გულებში, ორივეს გულებში რაღაც ესეთი სიყვარული, რომანტიული რაღაც და აი ნახე, აქ ჩანს კიდევაც აი ესეთი შეხვედრა. ძალიან ისეთი კაშკაშკა სიყვარული და გრძნობა, ხტოლვა. მაგრამ რა არის იცით? როგორც ვარდი უეკლოდ არ არსებობს, ხო? რაღაც აი ესეთი სიტუაცია აქ. პიროვნება საკმაოდ მძიმე ხასიათების ჩანს. საჭიროებს აი ძალიან ისეთი ხასიათების მორგებას. უნდა მოარგოთ ხასიათი, ასე ვთქვათ, გაუგოთ. მაგრამ საეჭვოა ეს საკმარისი იქნება კი იმისთვის. საეჭვოა. აბა ვნახოთ შემდეგი შეკითხვა რა არის. რას ფიქრობს გულში? აი ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. რას ფიქრობს გულში? ნუ ფიქრობს გულში, სანამ ვიქნებით ერთად,
ერთად ყოფნაზეა საუბარი, სანამ ვიქნებით ერთად, ნუ კარგად ვგრძნობ თავს, ეუბნება თავის თავს. კარგად კი ვარდა. დანარჩენი ახლა როგორი იქნება ამის მერე, ვნახოთ. ცხოვრება გვაჩვენებს. ისმით. რაღაც ესეთი ადამიანია. იქნება, იქნება, არ იქნება, არ იქნება. აი, რაღაცა ესეთი მიდგომა აქვს ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. თავს კარგად გრძნობთ თქვენთან. ვნახოთ აბა, რაც უნდა იცოდეთ. რაც უნდა იცოდეთ თქვენ. რას აპირებს? თუმცა ეს არის უკვე ბოლო შეკითხვა და მანამდე მე კიდევ მინდა რაღაცები შევეკითხო. თქვენი გრძნობები მაინტერესებს მის მიმართ. თქვენი გრძნობები. აი ნახეთ, თქვენი გრძნობები არის ასეთი. თქვენ სულ გინდათ რომ მასთან ერთად იყოთ. მის კლავებში, ასე ვთქვათ, მის სიყვარულში. გინდათ რომ სულ უცხერდეთ მას. მოკლედ გინდათ მასთან ყოფნა. ეს არის თქვენი სურვილი. აბა ვნახოთ, მისი სურვილი ასეთია? ნუ მისი სურვილი როგორია, ეს გავიგეთ, რომ ის კარგად გრძნობს თავს, გასაგებია. ფიზიკურ დონეზე. რაღაც კომფორტულად გრძნობს თავს. მაგრამ აი სულიერ დონეზე მაინტერესებს. ის კარგად გრძნობს თავს. ჩანს მეტად პრინციპული ადამიანი. პრინციპული ადამიანი. თუ რამე არ სჭირდება, ის თიცსაც არ განძრევს. გესმით? თუ რამე არ სჭირდება და თუ ვინმე არ სჭირდება. ეს არის ადამიანი ერთგვარი დემონი, რომელსაც აქვს ქარიზმა, რომელსაც თავისუფლად შეუძლია რომ დაიმონოს საპირისპირო სქესის ადამიანების გულები. და ეს მან ძალიან კარგად იცის, თავის თავში არის დარწმუნებული, თავის თავის ფასი იცის. მაგრამ რა ხდება იცით, აქ უფრო ჩანს ადამიანი, რომელიც მაინც არ დაგინდობთ, იცით? თუ მას არ უნდა ამ ურთიერთობაში ყოფნა, ის ისე წავა, რომ უკან მოუხედავად. და ამიტომ თქვენ თვითონ უნდა განსაჯოთ ახლა, თქვენ თვითონ უნდა იფიქროთ, ღირს ასეთ ადამიანთან ურთიერთობა? ღირს? ნუ შეიძლება თქვენთვის ღირდეს, სანამ ხართ, ნუ აქ ჩანს კიდევაც არის ხან კონფლიქტი, ხან ძალიან კარგი ურთიერთობა, ძალიან, მაგრამ რამდენადაც ძალიან კარგი ურთიერთობა ხან და ხან, იმდენად ხან და ხან არის კონფლიქტები, ასეთივე ძალიან ცუდი. გესმით? ძალიან ცუდი. უმეტეს შემთხვევაში აბა მაინტერესებს ერთი ნაბიჯის გადადგმა ურთიერთობის გაგრძელებისთვის, აბა ვნახოთ, რომელი მხარიდან მოდის? ქალბატონიდან თუ მამაკაციდან? აი აქ შეხვედრა ჩანს, რაღაცა ისეთი, თითქმის ყველა შეხვედრა იწყება ურთიერთ საქციელის გარჩევით. რაღაც თითქოს დიპლომატიური გარჩევით, რაღაცა დიალოგის გზით იწყება. მოკლედ, გასერიოზულების გარეშე და გართულების გარეშე იწყებთ მსჯელობას და გადადის უკვე შემდეგ ძალიან ისეთ თბილ ურთიერთობაში. შემდეგ ეს თბილი ურთიერთობა არის, მერე ისე ვიწყება რაღაც კონფლიქტის ტალღა. Ну, ესეთი ურთიერთობა გაქვთ თქვენ. რაც თქვენ მინდა გითხრათ, რომ აი ასეთი ურთიერთობით ეს ადამიანი უფრო გაყარებთ თავს. თქვენთვის ეს ადამიანი უფრო საინტერესო ხდება. უფრო მეტად ვერანებებთ თავს, გესმით? შეიძლება რაღაც მომენტებში ძალიან კარგად ხვდებით, რომ უნდა დაანებოთ თავი და რომ ეს ადამიანი მხოლოდ ტანჯვისთვის მოგევლინათ ცხოვრებაში. მაგრამ იმდენად კარგად გრძნობთ თქვენ მასთან თავს, აი ინტიმს, გულისხმობ ინტიმს, რომ ხანდახან გეშლებათ კიდევაც და ვერ გარკვეულ ხართ, ეს სულიერი სიყვარულია თუ ფიზიკური. გესმით?
ვერ გარკვეულხართ. Არა, ვერ დაგეთანხმებით. Შეიძლება ეხლა თქვენ თქვათ, რომ რა მნიშვნელობა აქვს თუ მიყვარს ფიზიკურად, სულიერადაც მიყვარს. Არ არის მასე. Ფიზიკური ურთიერთობა დიდხანს ვერ ძლებს, ფიზიკური ულტოლვა, ასე ვთქვათ. Და სულიერი ურთიერთობაც მენტალურ დონეზე რომ გიყვართ ადამიანი, ხო? Აი ის უფრო გრძელვადიანია და ის უფრო მარადიულია, გესმით? Უნდა იყოს ჩართული გონება, სული, გული, გესმით? Და ამის ქვევით უკვე ფიქრი, ეს არის დროებითი. ხო, ხვდებით რასაც ვამბობ? ხო და ამიტომ გეუნებით, თქვენ უნდა გადააფასოთ ახლა ეს ურთიერთობა, უნდა გადახედოთ. გიღირთ კი ამ პიროვნებაზე ფიქრი? Რამდენად პერსპექტიულია თქვენთვის ეს ურთიერთობა? Რას მოგიტანთ ეს პიროვნება? Რა მოუტანია თქვენთვის? ჩამოწერეთ. ჩამოწერეთ თუნდაც ნეგატივები, მინუსები, პლუსები. Რა მოგიტანათ? როგორ გაგაბედნიერათ და შეადარეთ მერე? Უნდა გიღირდეთ თქვენ ამ პიროვნების მიტოვება, ან ამ პიროვნებასთან ერთად ყოფნა, გესმით? Უნდა გიღირდეთ. კი არ უნდა იტანჯებოდეთ და სულს კი არ უნდა ტანჯავდეთ. მარტო ფიზიკურ სიამოვნებაზე არ უნდა ფიქრობდეთ. აბა ვნახოთ შემდეგი შეკითხვა, რას აპირებს ეს პიროვნება თქვენთან მიმართებაში? აბა ვნახოთ, რას აპირებს? Რას აპირებს? მართალია ეს პიროვნება ამოდის რაღაცნაირად პრინციპული, საზოგადოებაში გამოსული, რაღაცა მომენტებში დაუნდობელიც, მაგრამ ნახეთ რა ხდება. ალკოჰოლური ზეგავლენის ქვეშ როცა არის, ის არის ძალიან თბილი, ძალიან ტკბილი, ძალიან სექსუალური მამაკაცი, გესმით? მაგრამ ყოველთვის ხომ არ არის ალკოჰოლის ქვეშ, ხო? გავა ეს ალკოჰოლი და რჩება ისევ ეს. ხო ხვდებით? ამიტომ როცა არის თბილი, ტკბილი და სექსუალური, მაშინ თქვენ მოკლედ ჭკუიდან გადადიხართ და ძალიან მოგწონთ და ძალიან გიყვართ. Ну, алкоголи, модит, ასე ვთქვათ, ეს არის დემონური სასმელი, რომელიც იწევს ადამიანის სულზე მოქმედებს და ცვლის აბსოლუტურად ადამიანს, ხო? ცვლის. მე მაგალითად არ შემილია პიროვნებას, ველაპარაკო ფხიზელს და ნასვამს ერთ ენაზე. ერთი და იგივე ტონით. მე არ შემილია მაგალითად, იმიტომ რომ იმდენად სხვა არის ჩემთვის. იცვლება. გესმით? იცვლება მისი აზროვნება, მისი მიდგომა, მისი ხასიათი. ასეა ეს პიროვნებაც ურთიერთობაში. ოდნავ ნასვამი რო იყოს, ეს პიროვნება არის სულ სხვა თქვენთვის მისაღები, მაგრამ ციფხიზლეში არის ძალიან მკაცრი, ძალიან ცივი და ძალიან შეიძლება იყოს დაუნდობელიც, უფრო პრინციპული და უფრო ეგოისტი. თავის თავზე რო ფიქრობს, გესმით? თავის თავზე. ესე იგი, აი ესეთი პიროვნება ამოვიდა, რას აპირებს? Ну, რას აპირებს ეხლა? აქ არ ჩანს რას აპირებს. მაგრამ აქ თვითონ ტიპი ამოვიდა, როგორი ტიპაჟიც არის ეს პიროვნება, რომ ნასვა მდგომარეობაში ან რაღაცა მოსაწევის ზეგავლენის ქვეშ როცა არის, ეს არის სხვა. და სიფხიზლეში არის სხვა. მაგისი თქმა მინდა. ნახოთ რა ბედი ეწევა თქვენს ურთიერთობას, ნახოთ. რა ბედი ეწევა თქვენს ურთიერთობას? Ну, რა ვქნა ახლა, საწავიღო, სადავმალო ეს კარტი. ხო, ამოვიდა. თქვენს თვალწინ ამოვიდა. თქვენს თვალწინ ამოვიდა. ერთ-ერთი შეხვედრა, ერთ-ერთი შეხვედრა ეს იქნება, უკვე საქმის გარჩევა და საკმაოდ ძიმე საქმის გარჩევა. ეს არის ცრემლები, აქ ჩანს თითქოს ღალატი, თითქოს კონფლიქტი, კონფლიქტური სიტუაცია, რაღაცის დაბრალება, გადამეტებული ალკოჰოლის მოხმარება და გადამეტებული შეიძლება ნარკოტიკული საშუალების მოხმარებაც. აი ასეთი მნიშვნელობა აქვს ამ არკანს. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ტარო გვაფრთხილებს და გამოვიყენოთ ეს გაფრთხილება, რადომაც არა. ვიღოთ ფრთხილად აღნიშნულ პიროვნებასთან. ხო? ისე არ ჯობია? Ну, დაიძაბებით. მიღებით ცხოვრების დინებას. თქვენი ხართ უკვე გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული.
ეს ძალიან ბევრს ნიშნავს, ჩვენ ტარო ასე გვეხმარება. აი ასეთნაირად შემოკარგებო, ნუ იცით რა არის, ისედაც თქვენც იცით, რომ ეს არ არის პერსპექტიული ურთიერთობა, ხო? თქვენც იცით. კონფლიქტები ხდება წარამარა, მაგრამ ამავე დროს დიდი ლტოლვაა თქვენ შორის. თვითონ ეს ადამიანია ისეთი, რომელიც ძნელად თუ გაჩერდება რაღაც ძალიან ისეთ მყუდრო სიტუაციაში, რა, აი ამ პირო ეს პიროვნ არ არის რა, ოჯახის კაცი არ არის, გესმით? არ არის ეს ოჯახის კაცი. ამისთვის არის პრიორიტეტული თავისი რაღაც საქმე, თავისი პრინციპები. და ვინც შეეხება ამის პრინციპებს, იმას გადათელავს, ვინც გადაეღობება გზაზე, გესმით? ის საერთოდ არ აინტერესებს ისეთი ადამიანი. მოდით ნახოთ, აბა ლენორმანს შევეკითხოთ, ძალიან ისე მოკლედ. ლენორმანსაც შევეკითხოთ, რა აზრის არის ამ ურთიერთობაზე და დავამთავროთ დღევანდელი საჯარო გაშლა. ლენორმანსაც შევეკითხოთ, აბა ნახოთ, როგორ ხედავს ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივას. სამარკანს ამოვიღებ. 2 3 1 2 3 მე მგონი ხედავთ თქვენს, აი გაჩვენებთ ახლავე. დღის გზაზე რომ უნდა ყოფილიყო თქვათ სიყვარული ამის ნაცვლად, ჩანს ისევ რაღაცა კონფლიქტური სიტუაცია. პირველი არკანი რაც ამოვიდა ეს. შემდეგ დიდი მონდომებით, აი თითქოს, აი თითქოს ადამიანი დიდი მონდომებით რომ აფუჭებს ურთიერთობას, აი რაღაც აი ესეთი სიტუაცია. ეტყობა აქ ფხიზელია ალბათ ეს ადამიანი. ძალიან ისეთი, ისეთ როგორი ნაბიჯები აქვს, რომ აი თქვენ რომ არ გაგაგებინებთ. გესმით? აი ჩაგეტილი პიროვნება, გესმით? აი ხომ არიან მამაკაცები, რომლებიც ქალთან აქვთ ურთიერთობა და ამ ქალს საერთოდ არ ჩაახედებენ თავის საქმეში. უმალავენ ყველაფერს. უმალავენ. ნუ ქალს მოიაზრებენ როგორც რა ვიცი, მოღალატე, რა ვიცი, აი ასეთი მამაკაცი არენდობიან ყოველ შემთხვევაში. აი ისეთი ტიპია ესეც. ისეთი ტიპია ეს მამაკაცი. აი ნახეთ შემდეგ. ეს არის შვიდიანი. ხო. აი რაღაც ერთ-ერთი შეხვედრის დროს დღის სინათლეზე რაღაც ჩანს, აი ესეთი ცოტა რაღაცა დაძაბული სიტუაცია თქვენ შორის. და საერთოდ ზოგადად ამ პიროვნებას დააყვება რაღაც დაძაბულობა, იცით, დაძაბულობა. თვითონ არის ჩაკეტილი ეტყობა. აბა ვნახოთ შემდეგ, ვნახოთ რა ხდება. თქვენ გაქვთ იმედი რაღაცის ამ ურთიერთობაში და ცხრიანი. Ну, ისე ყვავი ამოვიდა. Ну, ესე იგი, არ ჩერდება ეს ყვავები და ეს დაძაბული სიტუაცია. მოკლედ, кошмаრიდან გამოსვლა, აბა ვნახოთ, кошмаრიდან გამოსვლა. Кошмарат არ გეკცეთ, შემოკარგო ეს სიტუაცია თქვენ. აი ნახეთ, აქ ამოვიდა ძალიან კარგი. კოშმარიდან გამოსვლა გიჩანთ თქვენ. მე მგონი რომ თქვენ ამ პიროვნებას ანებებთ თავს, აი სწორედ ეს არის კოშმარიდან გამოსვლა. თქვენ გელოდებათ ახალი ურთიერთობა, ძალიან კარგი. ძალიან კარგი და აი სწორედ ამ ადამიანს რომ გაიცნობთ, ხო? აი მე რეიტყვით რომ ეს რა კოშმარში ვყოფილვარ თურმე, სად ვიყავი აქამდე. გესმით? ამიტომ არავისთვის არ მოიგლათ თავი რა, არავისთვის არ ღირს თავის მოკვლა ამ სიყვარულით. არავისთვის არ ღირს ნერვიულობა. იმიტომ რომ ჟობნი არ დაელევა და არ ღირს ეს ნერვიულობა და განცდები. ასეთნაირად შემოკარგებო, ჩვენ გავშალეთ საჯაროდ ტარო და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. თბილი, მაგრამ კონფლიქტური ურთიერთობა. რას ფიქრობს გულში? რაც უნდა იცოდეთ, რას აპირებს. აი ესეთნაირად მეტნაკლებად ვეცადე
რომ გადმომეცა თქვენთვის ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე რეზონირდებოდა, ვიღაცაზე არა. ვიღაცისთვის აბსურდული იყო ჩემი საუბარი, ვიღაცისთვის ძალიან ახლობელი იყო ჩემი საუბარი. გამოიყენეთ ეს ინფორმაცია თქვენთვის, ვიზედაც რეზონირდა. გამოიყენეთ სათქვენოდ, ჭკვიანად, გონივრულად გამოიყენეთ. და არ გინდათ ამ გრძნობებში, ნუ ჩაეშვებით თავდაყირა, ნუ ჩაეშვებით. დაიტოვეთ სამოძრაო თქვენთვის, გრძნობების სამოძრაო ადგილი დაიტოვეთ. უკან დასახევი გზა, სააზროვნო გზა. ისე არ უნდა შეგიყვარდეთ ადამიანი, რომ აი ვეღარ ხედავდეთ მის მეორე მხარეს, უარყოფით მხარეებს ვერ ხედავდეთ. ისე არ უნდა შეიყვაროთ ადამიანი. ასე რომ ჩემო კარგებო, დასრულდა ჩვენი დღევანდელი საუბარი, ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა. გამოიწერეთ კი არა და. ხო, გამოიწერეთ ტაროს არხი. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ იყოთ სტუმრის სტატუსით შემოსული. და იყოთ ტაროს არხის სრულუფლებიანი წევრი, ანუ გამომწერი. აგრეთვე დალაიქეთ ვიდეო, მოიწონეთ აღნიშნული ვიდეო, ეს ჩვენი ჩაწერილი ვიდეო. ეს აუცილებელია ეს მადლიერება თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. პერსონალურად ტაროს გაშლა ვისაც მოგესურვებათ, ვიდეოს ქვემოთაც წერია ინფორმაცია, სად უნდა დამირეკოთ, როგორ უნდა დამირეკოთ, რომელი აპლიკაციებიდან უნდა დამირეკოთ. და მე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. ასეთნაირად შემოკარგებო დროებით კი მშვიდობებით, მინდა გისურვოთ მშვიდობიანი დღეები. ჯანმრთელობა, წარმატება და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.